ის პირველ რიგში შევეხოთ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს, რომელიც ცხადად გვაჩვენებს ძალიან საგანგაშო სიგნალს იმას, რომ რეალურად დღევანდელ ხელისუფლებას ქვეყანა მიყავს საერთაშორისო იზოლაციისაკენ. ამიტომ ყველაზე მთავარი, რაც უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ თუ რამე დღეს მართლაც რეალურად ამ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, ამ ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებას უქმნის საფრთხეს, არის სწორედ ქვეყნის მთავარი გეოპოლიტიკური არჩევანის ცვლილება. ამიტომ მე მგონია, რომ მართლაც დროული იყო პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებული კარტია და ეს პუნქტები მასთან დაკავშირებით, რომ რეალურად ქვეყანაში არსებულმა პროდასავლურმა პოლიტიკურმა ძალებმა შეძლონ გაერთიანება, ყოველ შემთხვევაში ერთი მთავარი იდეის გარშემო მაინც, რასაც ამ ქვეყნის ევროპული მომავალი ჰქვია. მე ვფიქრობ, ყველა ის პუნქტი, რაც პრეზიდენტის მიერ იქნა შემოთავაზებული, რომელიც შეეხება კონკრეტულად ქვეყნის ევროპულ მომავალს, საარჩევნო გარემოს, არჩევნების ჩატარების პირობებს, პროკურატურას, სასამართლოს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, სუს და ყველა იმ ძირითად რეფორმებს, რომელიც ჩვენ რეალურად გვაფერხებს ევროპისაკენ მიმავალ გზაზე, ვფიქრობ, რომ ყველა ამ ფუნქტთან მიმართებაში რეალურად პროდასავლური ძალების შეთანხმება არის შესაძლებელი. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს პოლიტიკურ ძალას, პოლიტიკურ გაერთიანება ახალს, მისმა ერთ-ერთმა დამფუძნებელმა და ლიდერმა ნიკა მელიამ გუშინ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი პოლიტიკური პარტია სრულად იზიარებს ქვეყნის პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებულ ამ იდეას და ჩვენი ხედვები თანხმედრაშია ყველა იმ პუნქტთან მიმართებაში, რომელიც იქნა პრეზიდენტის მიერ განცხადებული. შესაბამისად, ბუნებრივია, ჩვენ ვიქნებით ალბათ ერთ-ერთი პირველი პროდასავლური პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ ქარტიას ხელს მოაწერს და არაუბრალოდ ხელს მოაწერს, რეალურად ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ყველა ის პუნქტი, რომელიც ამ ქარტით არის განსაზღვრული, რეალურად განხორციელებადი და მიღწევადი იყოს, რამაც რეალურად უნდა მიგვიყვანოს იმ დიდი გაერთიანებისაკენ, რომელმაც რეალურად უნდა გადამწყვეტი ნაბიჯები გადადგა სამხრეთის ევროპულ ალიანსში გაერთიანებისათვის. ჩვენ შევერთებით ამ ინიციატივას, ქარტიას, იქნება ალბათ დეტალები გასავლელი და სამუშაო პროცესი იქნება, ალბათ სხვა პარტიებიც ჩაერთვებიან და თუ დროულობის თვალსაზრისით შეიძლება დაგვიანებულიც იყოს, მაგრამ ნუ დროულია რა, მოკლედ. რაც ურში მოხდა, ხო, იმ წუთში ნაბიჯ საჯულთა, ასე ვთქვათ, ინსტიტუტის უფრო გაფართოება, ჩვენ პარტიის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ხაზია. პლუს ამას იყო იქ რაღაც სამართალდამცავების რეფორმა, მაგრამ არ იყო ჩაშლილი და ალბათ სამუშაო იქნება ყველა პარტიის მხრივ. ეს ხო რეალურად არის არჩევნების შემდგომ პერიოდზე გათვლილი ქარტია, ის ჩარჩოა, რის გარშემოც იქნება მუშაობა და რამაც უნდა შეცვალოს ეს ქვეყანა უკეთესობისკენ, ხო? პრინციპში ყველა საკითხს ძირითადში ვეთანხმებით. ქარტია შეუერთდება, პასუხისმგებელიც იქნება, ხო? ამ საკითხებთან დაკავშირებით, ამ ჩარჩოსთან დაკავშირებით და მოუწევთ ამ საკითხზე მუშაობას. სიტყვას თუ იტყვიან, და შეასრულონ კიდეც. მოგესწრებათ, გუშინ პრეზიდენტის ქარტია გამოქვეყნებული იქნა და ჩვენი პარტია ნაციონალური მოძრაობა მხარს უჭერს, პირიქით მიესალმება ამ ქარტიას და ფიქრობთ, რომ არჩევნების შედეგად ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და კოალიციური მთავრობა უნდა გადაწყვიტოს შემდგომში, ამ ერთწლიანი ვადა იქნება თუ წელიწადნახევრიანი, დალაგდეს ისე, როგორც შეეფერება დემოკრატიული და განვითარებული სახელმწიფო. და ეხლა არ არის განცალკევების, ეხლა არის დიდი ერთობის დრო. ყველა უნდა გაერთიანდეს, იქნება ერთი კონკრეტული გაერთიანება, არ ვამბობ ნაციონალური მოძრაობის ბაზაზე თუ სხვა პარტიების ბაზაზე, თუ იქნება ორი ან სამი ოპოზიციური პარტია, უნდა მოხდეს დიდი ერთობა და ერთად უნდა გავიმარჯვოთ, ერთად უნდა გადავდგოთ ეს ნაბიჯები, რომ პრეზიდენტის ქარტიაში მითითებული ყველა საკითხი შესრულებული იქნეს. ვისაც ვისი იმედიც მქონდა და ვისაც ფიქრობდი, რომ ესენი არიან პროევროპული პარტიები, იმათმა უკვე განაცხადეს თანხმობა და ეხლა მიდის ლუსტრაცია მიდის ძალიან შესახედაოდ, იმიტომ რომ ვინც ამას არ შეუერთდება, იქ უკვე ეჭვი გებადება, ხო? არის პროევროპული თუ არ არის. მაგრამ ვინც შეუერთდება, იმას ეჭვი აღარ არსებობს, ხო? ესეა, ჩვენ რომ ვიძახოთ იაგო ხუჩიას გირჩზე, რომ არ არის ეს, არ არის ოპოზიციური და არ არის, ხედავ რა ვიძახიან უკვე. ჩვენ არ მოვაწერთ ხელს, რატომ? იმიტომ რომ არ ვიცი, გაიყიდნენ თუ არ გაიყიდნენ, არ ვიცი, მაგრამ ამას ყველაფერს დაადგენს მე ხალხი და ეს ყოველთვის გამოჩდება მე ბოლოს ხოლმე.
ამიტომ მე იმედით უყურებ, იმიტომ უყურებ იმედით, რომ ბოლო-ბოლო დიდი უმრავლესობა ხალხის დგას ამ აზრზე. და ის მცირე, ძალიან მცირე ადამიანები ვერაფერს წინ ვერ აღუდგებიან ამ ხელა ხალხს და მით უმეტეს ახალგაზრდობას წინ ვერ აღუდგებიან.